შოთა ხიზანიშვილი კვლავ თბილისის მერის მოადგილე ამის შესახებ ქრონიკას მერის პრესსამსახურში განუცხადეს. ადვოკატი მამუკა ჭაბაშვილი ამბობს, რომ ხიზანიშვილს უფლებამოსილება შეჩერებული არასდროს ჰქონია. შინაგან საქმეთა მინისტრის ყოფილი და თბილისის მერის მოადგილე პატიმრობიდან 35000 ლარიანი გირაოს სანაცვლოდ 17 იანვარს გაათავისუფლეს. პროკურატურა ხიზანიშვილს სრულ დასმენას პოლიტიკური პარტიის საქმიანობისთვის ხელის შეშლას, უკანონო მოსმენებსა და სამსახურეობრივი უფლებამოსილების გადამეტებას ედავება. That's not true.